ეთერში ახალი 1.25-ში მიმდინარე მოვლენები რუს ხულიგნებს პოლონეთიდან გააძევებენ. დეპორტაციის გადაწყვეტილება ქვეყნიშიდან და საქმეთა სამინისტრომ ვარშავაში მომხდარი შეტაკების შემდეგ მიიღო. ევროპის ჩემპიონატზე რუსეთ-პოლონეთის თამაშამდე და შემდეგ ერთმანეთს რუსი და პოლონელი ფანები დაუპირისპირდნენ. ჩხუბის შედეგად დაშავებული რამდენიმე ადამიანი, მათ შორის სამართალდამცველი, საავადმყოფოში გადაიყვანეს. არეულობის დროს პოლიციამ პოლონეთის 156 და რუსეთის 24 მოქალაქე დააკავა. პროვოკაციების მიუხედავად პოლიცია ვითარებას სრულად აკონტროლებს. ასეთ მასშტაბურ სპორტულ ღონისძიებაზე მსგავს ინციდენტს არ გამოვრიცხავ. ცუდად იქცეოდნენ როგორც პოლონელი, ასევე რუსი გულშემატკივრები. ნოვაი გაზეტას რედაქტორმა სერგეი სოკოლოვმა საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარის მუქარის გამო ქვეყანა დატოვა. ამის შესახებ მთავარმა რედაქტორმა დიმიტრი მურატოვმა BBC-სთან ინტერვიუში განაცხადა. გაზეტის დღევანდელ ნომერში მურატოვმა ღია წერილი გამოაქვეყნა, სადაც ამბობს, რომ საგამოძიებო კომიტეტის დაცვამ სოკოლოვი ტყეში წაიყვანა და კომიტეტის თავმჯდომარე მის სიცოცხლის ხელყოფი დაემუქრა. ამის გამო სოკოლოვი იძულებული გახდა გადამალულიყო, განაცხადა მთავარმა რედაქტორმა. სირიაში გაეროს დამკვირვებლებს თავს დაესხნენ, მისიის წევრებს ავტომობილებით გადაადგილებისას ოცნებმა პირებმა ქვები დაუშინეს და დამკვირვებლების ალყაში მოქცევა სცადეს. თავდამსხმელებმა ერთ-ერთ ავტომობილს საქარე მინა, უკანა საბარგული და სარკე დაუზიანეს. გაეროს დამკვირვებლები ერთი კვირა უშედეგოდ ცდილობენ ქალაქ ჰაფეში შესვლას, სადაც მეამბოხეებსა და სამთავრობო ძალებს შორის შეტაკებები გრძელდება. ტუნისის ექსპრეზიდენტს 20 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. სამხედრო სასამართლომ ბენ ალი შარშან დემონსტრანტების მკვლელობის ორგანიზებაში დამნაშავეცნო. განაჩენი მსჯავრდებულის დაუსწრებლად გამოიტანეს, ყოფილი დიქტატორი წელიწადნახევარია თავს საუდის არაბეთს აფარებს. პროკურატურა ბენ ალის სიკვდილით დასჯას ითხოვდა ქვეყნიდან გარცეული პრეზიდენტისთვის ეს სასამართლოს პირველი ვერდიქტი არ არის. ბენ ალის ათობით წელი აქვს მისჯილი კორუფციის, იარაღით ვაჭრობის, დახვრეტობისა და ადამიანთა წამებისთვის. ოსლოს სასამართლოში 67 ადამიანის მკვლელობაში ბრალდებულ ანდერს ბრეივიკს სასამართლო პროცესი გრძელდება. დღეს ჩვენება ფსიქიატრთა იმ ჯგუფმა მისცა, რომელმაც ბრეივიკს შიზოფრენიის დიაგნოზი დაუსვა. ექსპერტების განცხადებით ბრეივიკი პარანოიდული შიზოფრენიით არის დაავადებული, თუმცა ფსიქიატრთა მეორე ჯგუფი ამტკიცებს, რომ მკვლელობაში ეჭვმიტანილი ფსიქიურად ჯანმრთელია. ბრეივიკს დანარჩენს დაახლოებით ერთ თვეში გამოუტანენ.